საქართველოში განხორციელებული აგრესიის და მიყენებული ზარალის გამო საქართველო რუსეთს კომპენსაციას მოსთხოვს. პარლამენტმა დადგენილება უკვე მიიღო. ოკუპირებულ ტერიტორიებზე სპეციალისტები ზარალის დათვლას დაიწყებენ. უახლოეს მომავალში საკანონმდებლო ორგანოში ეკონომიკური განვითარების მინისტრს ელოდებიან, რომელიც პროცესში უშუალოდ ჩაერთვება. ზარალის ზუსტი აღრიცხვისა და შესაბამისი დოკუმენტების მომზადების შემდეგ საქმეები განსახილველად საერთაშორისო სასამართლოებში გადაიგზავნება. მსგავსი პრეტენზიები რუსეთის ხელისუფლების წინააღმდეგ ბალტიისპირეთის ქვეყნებს და მოლდოვას. ამ ტერიტორიებზე ჩვენ მოგვადგა ეკონომიკური ზარალი, ამიტომ პარლამენტს აქვს მიღებული რეზოლუცია მოხდეს ამ ეკონომიკური ზარალის დათვლა. ეს არის კერძო სექტორში მიყენებული ეკონომიკური ზარალი, სახელმწიფო სექტორში ეკონომიკის განუვითარებლობის გამო ეკოლოგიური ზარალი და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე ამ საკითხების განხილვა მოხდება საერთაშორისო სასამართლოებში.